პრეზიდენტი ხონში მოსახლობასთან შეხვედრისას სიტყვით გამოსვლის დროს უდიდესი ნაწილი პრეზიდენტმა მედიაზე საუბარს დაუთმო. რატომ აშუქებს ქართული მედიის ზოგიერთი ნაწილი მის ვიზიტებსა და შეხვედრებს არასწორად და რატომ ამახვილებს ტელევიზია ყურადღებას ზოგიერთი იმაზე, რომ რეგიონებში პრეზიდენტის ვიზიტებზე დასასწრებად ხალხი სხვადასხვა რეგიონებიდან მიყავთ? ვინ არიან დეგრადირებული მერელები, ანის ბევრი ინგლისელი და ამერიკელი, ვინც რეგიონებში პრეზიდენტის გამოსვლებს ესწრება? სარტაშვილი მედია საკუთარი სიმართლით თავის დაწყნარებას ურჩევს. მაგრამ ეს ჩვენი ხა ესენი ვისაც? ვინ შეჩეულია ყველაფრის ყიდვას? ყიდო და ბევრი რაღაცა იყიდება. რეიტინგები შეიძლება იყიდო, პრესაი დაძილად იყიდება და იძახიან. აა ავიდა სიმაში, რა ქვია. ავიდა სვანეთში. დახვდა მიშას ბევრი ხალხი. არ იყვნენ ეგენი სვანები, ეგენი იყვნენ თურმე დეგრადირებული მეგრელები, მათ ციტატა მომყავს. აა აჭარაში შევიდა? აჭარაში თბილისიდან ჩამიყვანია ხალხი 9 საათ სავალში. 20000 კაცი რო იყო. იქ აჭალები ვერ შეამჩნიეს რაღაცა. 1 ოქტომბერი არის ყველა ამ კორუმპირებული ელემენტის, ყველა ამ კრიმინალური ელემენტის და ჩვენი დამხრობის ბოლო მცდელობა, უკანასკნელი გაფართ